მოგესალმებით ჩემო მეგობრებო. თქვენი მყოფებით ტაროს არხზე. ვისაც არ გამოგიწერიათ ტაროს არხი, გამოიწერეთ, რომ არ გამოგჩეთ ჩემს მიერ ატვირთული ვიდეოები და პირდაპირი ჩართვები. დღეს ტაროს გავშლი ასეთ თემაზე. Როდის გამოჩნდება ჩაფიქრებული პიროვნება, რას ფიქრობს? ტარო გაიშლება სამ ვარიანტად. ესე იგი, ჩვენ გვაინტერესებს რას ფიქრობს და გადმოდგავს თუ არა ნაბიჯს. შეგახსენებთ, რომ ტარო მუშაობს არჩევითობის პრინციპით. რომელი ვარიანტიც რეზონირდება თქვენთან მიმართებაში, ის ვარიანტი იქნება თქვენი. იშლება პირველი ვარიანტი. საუბრობთ თემაზე. როდის გადმოდგავს ნაბიჯებს, რას ფიქრობს? პირველი. ეხლანდელი ურთიერთობა. მეორე. Რას ფიქრობს თქვენზე? მისი განწყობა თქვენს მიმართ. მესამე. მისი ჩანაფიქრი. მისი ჩანაფიქრი. მეოთხე. რატომ მოხდა ეს, რაც მოხდა? მეხუთე. რამდენად ხართ ერთმანეთისთვის გაჩენილი? და ტაროს რჩევა მეხუთე. პირველი. თქვენი ეხლანდელი ურთიერთობა, თქვენ ეხლა, თქვენი მდგომარეობა. თქვენი ეხლანდელი ურთიერთობა არის იცით როგორი? აი რო თქვენ ძალით არის, ძალით. რომ აი ცდილობთ, რომ რაღაცნაირად შეინარჩუნოთ ეს ურთიერთობა, ჩემო კარგო. ეს ისეთი რთულია. არის პერსპექტივა, რომ თქვენი გაიტანოთ, მაგრამ მოდით აბა ვნახოთ შემდეგ რა ხდება. რას ფიქრობს თქვენზე? მისი განწყობა მაინტერესებს თქვენს მიმართ. რას ფიქრობს თქვენზე? თქვენს მიმართ არის ცოტა არ იყოს აჭრილი. რაღაც აღარ არის ის სითბო და ის სიყვარული, რაც ადრე გქონდათ. თითქოს მის ემოციებზე მოქმედებს უკვე რაღაც, გესმით, რაღაცა თითქოს დაღლილია თუ აი რაღაცა მოქმედებს მის ემოციებს, ეს თქვენთან ურთიერთობა, რაღაცა დაიძება თუ დაძაბულია თქვენი ურთიერთობა აშკარად. მესამე, მისი ჩანაფიქრი არის, რომ აი თქვენ შეგბოჭოთ, პირდაპირ მნიშვნელობით კი არა, რომ აი ცით რა არის, ბლოკადაში მოგაქციოთ, რაღაცა გასაქანი არ მოგცეთ. რაღაც აი ეს აქვს თითქოს, აი ძალიან ეგოისტურად არის რაღაცნაირად განწყობილი თქვენს მიმართ. უნდა რომ რაღაც თავისუფლება შეგიზღუდოთ, თავისუფლება, და ეს ძალიან კარგად გამოსდის. მეოთხე. რატომ მოხდა ეს, რაც მოხდა? ვნახოთ აბა, მე არ ვიცი რა მოხდა. რატომ მოხდა? აქ თქვენი ცრემლები ჩანს, ჩემო კარგო. მოდით აბა ვნახოთ ტაროს რა ინფორმაცია აქვს ტაროს აი ამ თქვენს დართთან დაკავშირებით. რატომ მოხდა ეს, რაც მოხდა? რაც აისახა თქვენს ურთიერთობაზე. ვინ არის ეს? რაღაცა მესიჯის გამო, რაღაცა ინფორმაციის გამო, რომელიც მოვიდა თქვენს ყურამდე. მეხუთე. რამდენად ხართ ერთმანეთისთვის გაჩენილი? აბა ვნახოთ, რამდენად ხართ ერთმანეთისთვის გაჩენილი. იცით რა არის, აი თქვენ არ უნდა შეხვედროდეთ ერთმანეთს, მაგრამ ვინაიდან შეხვდით ხო, ესე იგი სამყაროდან, ეს
ეს არის დაშვებული და ეს იყო საჭირო ორივესთვის თქვენთვის. Რაღაცა უნდა ისწავლოთ ამ ურთიერთობიდან და აუცილებლად რაღაცას ისწავლით და მიხვდებით თქვენ ამ ურთიერთობიდან რაღაცას. Და ბოლოს, ტაროს რჩევა როგორია ბა თქვენთვის? ტაროს რჩევა. Ტაროს რჩევა თქვენთვის არის ასეთი, რომ დაასრულოთ. დაასრულოთ ეს ურთიერთობა ჩემო კარგო და დაიწყოთ ახალი ცხოვრება. Ესმით, სადაც არაღერს აი იქიდან უნდა გახვიდეთ რა. Არ გირჩევთ, რომ ამ ურთიერთობაში დარჩეთ, იმიტომ რომ ეს მამაკაცი თქვენ გასაგანს არ მოგცემთ. Მოდით აბა, კარგით, როგორ განვითარდება თქვენი ურთიერთობა, აბა ნახოთ. Როგორ განვითარდება თქვენი ურთიერთობა? Როგორ განვითარდება? ჩანს გაურება ემოციების, ვიღაცა ქალბატონი ჩანს, კიდე მეორე სიყვარული რაღაცა სხვა ამ მამაკაცის ცხოვრებაში და ამიტომ მე მგონი ეს არის მიზეზი თქვენი ურთიერთობის გაფუჭების შემოგევლე. ამიტომ გირჩევთ, რომ გახვიდეთ ამ ურთიერთობიდან. Თუ არა და მოგიწევთ აი ესეთი სულ ნერვიულობაში ყოფნა. Იმიტომ რომ ეს მამაკაცი თქვენ არ გაგახარებთ. ნახეთ, აი უბრალოდ აი ესეთი არგანი ამოვიდა. ნახეთ, რას გიშვებათ. ძალიან აი ზღუდავთ, თავისუფლებას არ გაძლევთ. გესმით, გიშორებთ თავიდან ფაქტიურად, თავიდან გიშორებთ, ძალიან ტექნიკურად და დიპლომატიურად განერვიულებთ ყველანაირად თქვენს ნერვებზე და ემოციებზე თამაშობს. ეს იყო პირველი ვარიანტი, ჩემო კარგო. შეგახსენებთ, რომ ეს ინფორმაცია არ არის საბოლო, მაგრამ ყოველ შემთხვევაში მიიღეთ სათქვენოდ, ვინაიდან თქვენ უკვე აი ამ ინფორმაციით ხართ გაფრთხილებული და შესაბამისად შეიარაღებული. არ არის აუცილებელი, რომ ახდეს, მაგრამ შეიძლება, რომ ახდეს და ამ შემთხვევაში იყავით უკვე გაფრთხილებული. იქნებით ისა, რომ თქვენ შეიარაღებული ამ ინფორმაციით. Მეორე ვარიანტი. Მეორე ვარიანტი. ეხლანდელი თქვენი ურთიერთობა. რას ფიქრობს თქვენზე მისი განწყობა? მისი ჩანაფიქრი მესამე. მეოთხე. 1 წამით მობილური მიჩნდება. მეოთხე. მესამე მისი ჩანაფიქრი. მეოთხე, რატომ მოხდა ეს, რაც მოხდა? რამდენად ხართ ერთმანეთისთვის გაჩენილი და ტაროს რჩევა. ტაროს რჩევა. პირველი. ეხლანდელი თქვენი ურთიერთობა. თქვენი ეხლანდელი ურთიერთობა. თქვენ აქ არ ჩანხართ ერთად რომ იყოთ, არ იგრძნობა ამ არგანიდან რომ ერთად იყოთ. ეს არის უფრო განმარტოებული ადამიანის ინფორმაცია ჩანს აქ. რომელიც ეძებს გამოსავლის, გამოსავალს ეძებს აი ამ სიტუაციიდან. რას ფიქრობს თქვენზე? თქვენზე რას ფიქრობს, ჩემო კარგო? და ფიქრობს, რომ გადაუვლის და რომ თვითონ მშვენივრად გრძნობს თავს. მაიზამაიც მას დიდი გრძნობები არ გააჩნია თქვენს მიმართ და უფრო არის სხვა მენტალიტეტის და სხვა შეგნების ადამიანი. მისთვის თქვენი დარდი არაფერს არ ნიშნავს, ის აგრძელებს ისევ თავისებური სტილით ცხოვრებას და განაგრძობს რომ იყვნენ როგორც უნდა ისე. როგორც უნდა ისე. მისი ჩანაფიქრი. მისი ჩანაფიქრი. მისი ჩანაფიქრი არის რაღაცა ძალიან რაღაცა გეგმები აქვს ამ პიროვნებას და სხვადასხვაშორის აღწევს კიდევაც რაღაცას თავის ჩანაფიქრს. მეოთხე. მეოთხე, რატომ მოხდა ეს, რაც მოხდა?
რატო მოხდა? ამ მამაკაც არ გააჩნია თქვენს მიმართ ის გრძნობა, რაც თქვენ გინდოდათ. თქვენ მის მიმართ ძალიან დიდი გრძნობა ჰქონდათ, ჰქონდათ, სთავაზობდით ამ გრძნობას, მაგრამ რო იტყვიან, არ მიიღო ამ მამაკაცმა, ის არ არის სულიერების განვითარების იმ საფეხურზე, რომ ეპასუხა თქვენი გრძნობისთვის, გესმით? მისთვის უფრო სხვა რამეა პრიორიტეტული, სხვა რამეები. Da, mi-a gătit că de urmă este să te pironi baron, să te nelicari mastan urtier toba. Ramdei natal de etmea de sus gacenili. Arhart ce mă cargo etmea de sus gacenili. Când este zelen, se te pironi baic, ide zedi zed gamoc, da, pironi bisnaudul isahe. Rom, esaris, pati mucoare, tam se burat tavhedic. Mistvis, arăpers arts armoat, gens, celenic e histat, șacoarebulse, zurgis, șekceva, arăpers arts armoat, gens, da misi, zgulist kena, nase sulat armokmedeps, da mudita vom nahod taro, razgirčevt, taro girčevt, čemu kargorom, gaeridot am situația, es aris conflictori situația, da roca jobs am situația, gasvla. Ai ceti situația ac. Așa rom argirceț, când rom man gat mod gas nabijebi da raspicrops ai raspicrops este cam o chinda o cuiacta ranabijebi gat mod mazia s-ar tot vabaragim. Am meore variantit samzuharot ai ragat ai ceti arasaharbiolo informația mivire. Gogo e bok tavazupt personalurat daros gashlas online-ში WhatsApp-ის ან Viber-ის აპლიკაციებით, სადაც უფრო მეტ ინფორმაციას მიიღებთ, დასვათ შეკითხვებს და ტარო გიპასუხებთ. ამავდროულად თქვენ მიიღებთ ისეთ ინფორმაციასაც, რომელიც თქვენ არც იცით და ვერც კი წარმოიდგენთ, გესმით? Და ამიტომ არის კარგი პერსონალურად ტაროს გაშლა. Შემდეგ მესამე ვარიანტი დაგვრჩა და საუბრობთ, რას ფიქრობს ეს ადამიანი და თუ გადმოდგავს ნაბიჯებს თქვენკენ. Აბა ვნახოთ. Პირველი, ეხლანდელი თქვენი ურთიერთობა. Რას ფიქრობს თქვენზე? Მისი ჩანაფიქრი. Მეოთხე, რატომ მოხდა ეს, რაც მოხდა? Randinat hart etmetis viskačenili da bolus taros rčeva. Pirvel. Ehlandeli tkveni urtiertoba tkven ehlandel urtiertobashi. Ehlandeli tkveni urtiertoba ak ukve chans adamiani mamakatsi zurgit chekceuli tkvens tkvenskin ari zurgit chekceuli. Mas interesebs marto sakutari interesebi da aravitari sva. Mas aqs tavisi miznebi. Ras pikrobs tkvense? Tkvense. Tkvense, nu icit ra ari tkven kondat urtiertoba, magram ekhla amjobinebs tsalke qopnas. Nu ra ari ekhla es mesame varianti tseseti unda iqos. Da mesame, misi chanafikri. Misi chanafikri am adamiansats ragats aqs dasakhuli miznat. Da, acus scotașuris, țarmateba, i-am ragat dasahul în gegmepsi. Meotche, ratom mohta, es rat smohta. Ratom mohta, imitom roman, amadamien, scoaragața, prioritate, mistui sari, supro finanse, bida, upro sakmie, sakmeda, cariera. Isi trari, ehlai, mesame variant, vgit hulopta, ce mtu ficrop. Rom ai arari gasakveri rom es mesame variantits eseti igos iseti ise gaznelda tskhovreba rom adamianebs mengon mamakatsus uke agara intereset khali da ubraut tavis gadarchenaze fikrobs qela nu arvitsi pirdapiraba sva ravtkva arvitsi arvitsi sva pasukhi me ara maks a gamoșta mama cați romelis finanțebze picrops da uars aies uars gheara da nu ai tavisi sakme da cariera
randomat chiar te-ai mai tăiat sus găcenele, ară ce măcargo ară, ar chiar te-ai mai tăiat sus găcenele, xolot tkevilis mut anașe uzli amurtir tobas, dat aros rceva, acat girchevt daro rom gahvidet amurtir tobidan nu sa saul pirdabi, isev igive informatsia movida rats tina variantidan, im dros osa da inahet rom avcehe, tken svalzim khom avcehe gardi, au sa saul pirdabi. Mesame variantit amovit ai aseti roit on ugemuri informatsia da ar miqvars mi aseti informatsia ra gavaketo. Modit ekha meotkhe variantsats ai chemi nebit ragatsa ise minda ro ragatsa kargi satsikharlo informatsia chemukargebo. Ese igi meotkhe varianti. Meotkhe varianti aba vnakhot ikneb ekhla mains amovides ragatsa kargi informatsia rom ai ese karg khasiatze davrche mets da tkvens. Მეოთხე ვარიანტი, ვინ შემოგვემატეთ, იმათ გასაკონად ვამბობ, რომ იშლება ტაროს კარტი ასეთ თემაზე. Რას ფიქრობს, როდის გადმოდგავს ნაბიჯებს საერთოდ? Აბა ვნახოთ. თქვენი ხლანდელი ურთიერთობა პირველი. Რას ფიქრობს თქვენზე? Მისი განწყობა. Მისი განწყობა მაინტერესებს. Რას ფიქრობს თქვენზე? Მისი ჩანაფიქრი. Მეოთხე, რატომ მოხდა ეს, რაც მოხდა? Რამდენად ხართ ერთმანეთისთვის გაჩენილი? Და ტაროს რჩევა. Ტაროს რჩევა. Პირველი, ეხლანდელი თქვენი ურთიერთობა. Აქაც ჩანს რაღაც ისეთი კონფლიქტური ურთიერთობა. Რას ფიქრობს თქვენზე? Თქვენზე ფიქრობს ცოტა მეგონი დაიძრა რაღაცა პოზიტიური ინფორმაცია. Თქვენ უნდი ხართ მას, როგორც აი საცოლეთ უნდი ხართ. Აბა ნახოთ შემდეგ რა იქნება, თუ არ შეიცვალა გრამე. Მისი ჩანაფიქრი. Მისი ჩანაფიქრი. Მისი ჩანაფიქრი არის ესეთი, შემოკარგვა აპირებს რაღაცას, აპირებს და ოღონდაც აი ხლა დააცადეთ რაღაცაშია საქმე. რაღაცაშია საქმე, რაღაც განმარტოვებას ამჯობინებს. Მე რატომ მოხდა ეს, რაც მოხდა და არ ვიცი მე რამოდო მოხდა. Მოკლედ ნაწყენია ეს კაცი თქვენზე და აქ თქვენი აქტიურობა საჭირო, შემოკარგო რომ უთხრათ რომ ისი არ არის როგორც თვითონ ფიქრობს და რომ ის დღეს ძალიან დარჩია, მას გონია რომ თქვენთან ურთიერთობა დამთავრდა, გესმით და ძალიან განიცდის. Ძალიან გთხოვთ იაქტიურეთ თქვენ და მიაწვდინეთ ხმა, ან მიდით, ან აგრძნობინეთ რამენაირად, რომ ისევ გიყვართ, ისევ გაქვთ გრძნობა, ჩემოკარგო და მოიხედოს ამ ადამიანმა თქვენკენ. Თორემ ამას გონი რომ დასრულდა თქვენთან ყველაფერი. Შემდეგ მეხუთე, რამდენად ხართ ერთმანეთისთვის გაჩენილი? Აბა ვნახოთ, რამდენად ხართ ერთმანეთისთვის გაჩენილი. Კი, ჩემოკარგო, კი. Აი ბოლომდე არის სავსე ეს ადამიანი გრძნობებით თქვენს მიმართ. Ნახოთ აბა დავადასტუროთ კიდევ სხვა არკანითაც. Ნახოთ აბა რამდენად ხართ ერთმანეთისთვის გაჩენილი. Აბა აი თუ არა. Აგე ამოვიდა მამაკაცი, მეუღლე მამაკაცი, ეს არ არის საყვარელი. გესმით, ეს არის უფრო ოჯახის კაცი. რომელიც მთლიანად ოჯახისთვის არის. მთლიანად, აი როიტყვენ ოჯახის ბურჯი. აქ ტაძარი ჩანს, ამ მამაკაცის კარიერა ჩანს, ფინანსური შემოსავალი, მოკლედ, კაი კაცი ჩანს რა. და ტაროს რჩევა. ტაროს რჩევა ამ ურთიერთობაში ახლა ნახეთ რა არის. ეს ურთი ამ ურთიერთობაში აუცილებლად უნდა გაიწმინდოს, იცი, აი ეს ნეგატივები აუცილებლად და თქვენი ურთიერთობა როიტყვენ ახლიდან უნდა შედგეს. Ახლიდან. Იმიტომ რომ კაცი დგას ზურგშექცევით და ტარო გირჩევთ თქვენ რომ თქვენზეა ბევრი რამ დამოკიდებული და რომ არ დასრულდეს. გესმით? თქვენზეა დამოკიდებული. გინდათ დაასრულებთ ამას დღესვე და გინდათ გააგრძელებთ. დღეს თქვენ რომ არ იაქტიუროთ, ეს ურთიერთობა არ დასრულებული. მინდა გითხრათ. გესმით? მაგრამ თუ თქვენ გინდათ ეს მამაკაცი აუცილებლად უნდა იაქტიუროთ და მიიღებთ აი ასეთ მეუღლეს, ძალიან კარგს. ტაროს რჩევა არის ასეთი, ჩემოკარგო. აი ეს იყო მეოთხე დამატებითი ვარიანტი, იმიტომ რომ წინა სამი ვარიანტი იყო ძალიან ისეთი უარყოფითი ინფორმაცია, მაგრამ ამ უარყოფითმა ინფორმაციამაც არ უნდა შეგაშინოთ, ჩემოკარგებო, ვინაიდან ეს არის უფრო გამაფრთხილებელი ინფორმაცია, ვინაიდან შეიძლება ასე მოხდეს.
და უფრო ფრთხილად იქნებით. Ხო, გთავაზობთ პერსონალურად ტაროს გარსლას, კიდევ შეგახსენებთ მეორედ და სადაც ჩვენ ვიქნებით. მე და თქვენ ორნი ონლაინში WhatsApp-ის ან Viber-ის აპლიკაციებით მოხდება ეს გასაუბრება, კონსულტაცია. Თქვენ დასვათ შეკითხვებს, ტარო გიპასუხებთ. Აი ასე. Ჩვენი დღევანდელი ტაროს საჯარო გაშლა დასასრულს მიუახლოვდა. დააკომენტარეთ ვიდეო, მინდა გისურვოთ ჯანმრთელობა, კარგად ყოფნა, პირად ცხოვრებაში ურთიერთ გაგება და ბედნიერება და ღვთის მფარველობა. მომავალ შეხვედრამდე ჩემო კარგებო, ღამე მშვიდობა.